Hey, ვაგრძელებთ აქციებს შავი პარასკევის ფარგლებში და უნდა შემოგთავაზოთ ისეთი რაც არასოდეს არ ყოფილა შემოთავაზებაში. ეს არის უდიდესი ფასდაკლება ჩემს პირად სესიებზე. თქვენ მოგეხსენებათ რომ მე ხო პირად სესიებს ვატარებ, მაგრამ იგივეა რაც ფასი, იგივეა რაც ამერიკაშია ფასები ჩემთან. მაგრამ გადავწყვიტე რომ შავი პარასკევის ფარგლებში ჩავატარო 5 სესია დიდი ფასდაკლებით. და არ ვიცი, ეს შეიძლება ერთი პიროვნება იყოს, ვინც 5-ვე სესია სიხითის. შეიძლება 5 სხვადასხვა ადამიანი იყოს. თუ კი დაინტერესებული ხართ და გნებავთ ჩემთან ონლაინ სესია. თუმცა თუ კი საქართველოსში ხართ, ცოცხალი სესიაც შესაძლებელია, თუ კი ჩემთან მცხეთაში ჩამობრძანდებით. ასე რომ მოგწერეთ აკადემიის მესენჯერში და მიიღეთ დეტალური ინფორმაცია.